უფლების მარში. Ტრაგიკული 9 აპრილიდან 35 წლის შემდეგ ქართველი ხალხი კვლავ იძულებულია რუსთაველის გამზირზე გამოვიდეს და რუსულ იმპერიალიზმს დაუპირისპირდეს. Სამოქალაქო მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტის შენობამდე იქცა პროტესტის მთავარ გამოხატულებად რუსელ კანონის წინააღმდეგ. Სტუდენტები, პოლიტიკური ლიდერები, არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები საქართველო კვლავ ერთიანდება ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად. Და ეს მხოლოდ პროტესტის დასაწყისია. Მოქალაქეები დღევანდელი მსვლელობით ღიად და ხმამაღლავებენ ხელისუფლებას, რომ რუსული კანონის მიღებას არ დაუშვებენ. Акции смонацилеби адастуробен, რომ კრემლის გავლენებთან ბრძოლაში ძალისხმევა იქნება გაცილებით დიდი, ვიდრე შარშან, როდესაც ერთხელ უკვე ჩაიშალა კანონის მიღება. Რესპუბლიკის მოედნიდან პარლამენტამდე მისულმა მოქალაქეებმა 9 აპრილის მემორიალთან დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი წაიკითხეს, რითაც ოლიგარხს უთხრეს, რომ ბოლომდე დაიცავენ საქართველოს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას. Ჩვენ ჟურნალისტები რამდენიმე გადამღები ჯგუფი მთელი დღის განმავლობაში აკვირდებოდა მოვლენების განვითარებას და ახლა დია მამისეიშვილი შემოგვიერთდება, რომელიც ამდრომდე რუსთაველის გამზირზე იმყოფება. Акция Руставелис გამზირზე არის დასრულებული, თუმცა გრძელდება პროტესტი. მომიტინგეები ისევ შეიკრიბებიან, მათ შორის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ამ გადაწყვეტილებებს აქციის მონაწილეები ახალგაზრდებთან ერთად მიიღებენ იმ მოქმედების კვალდაკვალ, რაგზასაც აირჩევს ქართული ოცნება, არა რუსულ კანონს, კი ევროპას. ეს არის ყველაზე მკაფიო გზავნილი, რომელიც ყველაზე ხშირად ისმოდა დღეს და გასული დღეების განმავლობაში. ქართულმა ხალხმა დღეს ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ უთხრა კაფიო არა და ხელისუფლებას მისცა გაფრთხილება, რომ რუსულ განზრახვებს ქართული ოცნება შეეშვას, ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში რუსეთს არასდროს გაუმარჯვიათ. ამ მათ შორის 9 აპრილი და ჩვენი ქვეყნის ისტორიაც ხატყობს იმას, რომ ქართველი ხალხი მუდმივად ეროვნული სულისკვეთებით მოქმედებდა და რუსმა ფეხი ვერასდროს მოიკიდა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი არჩევანია ევროინტეგრაცია, ესე ძალიან მკაფიოდ თქვეს დღეს აქ შეკრებილმა ადამიანებმა და თქვეს, რომ ნებისმიერი ფორმით, კანონიერი ფორმით გააპროტესტებენ ხელისუფლების გადაწყვეტილებებს, ვირჩევთ ევროპას. ეს იყო მთავარი გზავნილი, რომელიც მათ რიცხვში ნანა მალაშხიამ გააჟღერა ქალი ევროკავშირის დროშით გასული წლის აქციებიდან. ის არის ცნობილი მისი საბრძოლო სულისკვეთება და დღეს ძალიან ნიშანდობლივია, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ტექსტი სწორედ ნანა მალაშხიამ წაიკითხა. ის იყო ერთადერთი გამომსვლელი დღეს აქციაზე. მან მიმართა აქ შეკრებილებს და თქვა, რომ ბრძოლა გრძელდება და ქართულ ოცნებასთან, როგორც ჩანს, კიდევ არის საჭირო წინააღმდეგობა, რადგან ხელისუფლებამ ისევ დაარღვია პირობა, რომელიც ერთის მხრივ მისცა ქართულ ხალხს, ხოლო მეორეს მხრივ პარტნიორებს, რომ ქვეყანას წაიყვანდა წინსვლის გზაზე, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ყველა ნაბიჯი გადადგამდა იმისთვის, რომ მომხდარიყო ევროინტეგრაცია. ქართული ოცნების ტყუილით გაბრაზებული ხალხი დღეს შეიკრიბა. აქ იყვნენ უფლებადამცველები, რომლებიც ძალიან პირდაპირ ამბობენ, რომ რეალურად ქართული ოცნება რუსულ ინტერესს ატარებს საქართველოში. თუმცა დღეს აქციის ორგანიზატორების და ყველა ის ადამიანი, რომელიც აქ მოვიდა, ყველა ამბობს, რომ ძალიან კაფიოდ და აშკარად ქართველმა ხალხმა დღეს თქვა არა. და სხვათა შორის დღევანდელი აქცია ძალიან ნიშანდობლივი და სიმბოლური იმითაც იყო, რომ არანაირი განსაკუთრებული ორგანიზება ამ პროტესტის არ ყოფილა. დღესაც თვით დინებით მოვიდნენ ადამიანები. რუსთაველის გამზირი 2 საათნახევრის განმავლობაში სრულად იყო გადაკეტილი. მსვლელობა დაიწყო პირველი რესპუბლიკის მოედნიდან 6 საათზე და ამის შემდგომ სრულად ჩაიკეტა დედაქალაქის მთავარი გამზირი, რადგან აქციის მონაწილეებმა დაიკავეს ეს ტერიტორია. საქართველოსა და ევროკავშირის ჰიმნებს მოუსმინეთ ჩვენ აქ არაერთხელ და დღეს ყველაზე ხშირად და მეტად პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე სწორედ საქართველოსა და ევროკავშირის დროშებს დაინახავდით, ვინაიდან აქ შეკრებილი ხალხის და არა მხოლოდ მთელი საქართველოს არჩევანია ევროინტეგრაცია. ამიტომ პროტესტი გრძელდება, თუ სად და როდის, ეს უკვე ქართულ ოცნებაზეა დამოკიდებული. Რომ გამჭვირვალეა ხელისუფლების სურვილი დაამყაროს ტოტალური კონტროლი სამოქალაქო საზოგადოებაზე, შეზღუდოს, მოგუდოს თავისუფალი სიტყვა და რა თქმა უნდა დააზიანოს ევროინტეგრაციის პროცესი. ამ შინაარსით ხელისუფლება ნამდვილად რუსულია დღეს, თავზე გადაგვახია კონსტიტუცია, თავისი დაპირება დაარღვია.
გამოწვევა მიღებულია და არ ვაპირებთ დანებებას, ვაპირებთ ბრძოლას ბოლომდე. ჩვენმა წინაპრებმა ამისთვის 35 წლის წინ სისხლით, ასე ვთქვათ, მოიტანეს ეს დამოუკიდებლობა და ცხადია იქ ვიქნებით მანამ, სანამ საჭიროა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დავიცვათ ჩვენი ქვეყნის მომავალი, რომ არ იქნას მიღებული რუსული კანონი საქართველოში, საერთოდ არც კი უნდა განიხილებოდეს იმ პარლამენტში, რომლის წინაც ეს მოხდა. ამიტომ აქ ვართ. გზავნილი ქართველი ხალხისგან არის ძალიან მარტივი, კი ევროპას არა რუსულ კანონს. ეს არის რისი თქმაც უნდა და აქ შეკრებილ საზოგადოებას. სხვა არჩევანი საქართველოს არ აქვს. ეს არის ერთადერთი სწორი არჩევანი, რომ ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრები. სხვა უბრალოდ არც განიხილება. როგორ შეიძლება შვიდათ იყოს სახლში, როდესაც დღეს ჩვენი თავისუფლება და ჩვენი ევროპული მომავალი არის დასაცავი? რა თქმა უნდა, უფრო მეტი ვიქნებით და კიდევ ერთხელ, ვერავინ ვერ დაიცავს ჩვენ თავისუფლებას, თუ ჩვენ თავად არ გამოვედით და დავდექით აქ. როგორც არასდროს, ალბათ უახლოეს ისტორიაში, დღესაც არის ძალიან კრიტიკული მომენტი. ძალიან ბევრი ხალხი უკვე შეიკრიბა გაფრთხილების და ერთგვარი რაღაცა გზავნილის გადასაცემად ხელისუფლებისთვის, რომ ჩვენ არ შევეგუებით რუსული კანონის შემოღებას და რამდენჯერაც საჭირო იქნება, იმდენჯერ გამოვა ხალხი. დღეს არის დღე, როდესაც ქართველმა ხალხმა გაიმარჯვა სწორედ რუსულ გავლენაზე, რუსეთზე, რუსულ დიქტატურაზე და მოიპოვა დამოუკიდებლობა და გადადგა ნაბიჯი თავისუფლებისკენ. სწორედ დღევანდელ დღეს. და მე მგონი ეს ყველა ძალიან კარგად ახსოვს, ეს ქართველი ხალხის დნმ-ში არის გამჯდარი. საქართველო, სად მივდივართ ევროპაში? მთელი დღის განმავლობაში დღეს სკანდირებდნენ აქციის მონაწილეები და ყველა ერთხმად ადასტურებდა, რომ ერთნიშნულოვნად და უპირობოდ ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია არის უმნიშვნელოვანესი და ქართულმა ოცნებამ საკუთარ განზრახვაზე უნდა აიღოს ხელი. პასუხობენ კიდეც ქართული ოცნების მუქარას აქციის მონაწილეები, რომ არც ამ ჯერზე გაუვათ რუსული კანონის დამტკიცება და როგორც არ უნდა ეცადოს ხელისუფლება, მათ შორის საკუთარი ხალხის დაშინებას თუ დასჯას, ეს მცდელობაც იქნება წარუმატებელი და რუსულ კანონ პროექტს კანონი არასდროს დაერქმება. საქართველოში დღეს პარლამენტთან ბუნებრივია სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები იყვნენ და მათ რიცხვში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც აქ რიგითი მონაწილის სტატუსს იკავებდნენ და ყველა მათგანი უერთდება სულისკვეთებას. ამბობენ, რომ იმას გააკეთებენ, რა დაკვეთაც იქნება ხალხისგან, როგორიც იქნება ქართველი ხალხის ნება და ამბობენ იმასაც, რომ პროტესტი გაგრძელდება, რადგან ქართულმა ოცნებამ ერთხელ უკვე ნახა წნეხი, რის გამოც უკან მოუწიათ რუსული კანონ პროექტის წაღება. ერთი მნიშვნელოვანი დეტალიც, პოლიტიკოსები მოუწოდებენ საზოგადოებას აქტიურობისკენ, ვინაიდან ორ შაბათს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე იგეგმება რუსული კანონის განხილვა პარლამენტში. იქ ოპოზიციონერი დეპუტატები სრული შემადგენლობით შევლენ პარლამენტში ყველა დაესწრებას ხდომას და პარლამენტის შენობაში ეცდებიან ქართული ოცნების დეპუტატებისთვის წინააღმდეგობის გაწევას, თუმცა პოლიტიკოსები მოუწოდებენ საზოგადოებას, რომ იყოს პროტესტი პარლამენტს მიღმაც, რადგან თუ რაიმეს ეშინია საქართველოს ხელისუფლებას, ეს არის ქართველი ხალხის ძალა, რომელიც დაინახა მარტის აქციების დროს და რომელიც დაინახა მათ რიცხვში ამ დღეებში და დღევანდელი მარშის დროსაც. საოცრება და ტრაგედია ის არის, რომ 35 წლის მერე ნიჩბებით არა, მაგრამ რუსული პროპაგანდა და რუსული კანონით ისევ აპირებენ, რომ აი ესე მოტყუებით შეატრიონ საქართველო модернизиრებულ საბჭოთა კავშირში. ქართველი ხალხი გააკეთებს ყველაფერი იმას, რომ საქართველო არ გავატანოთ აი ამ მოღალატე ხალხს რუსეთში. ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება პირველ რიგში მოქმედებს რუსული ინტერესებიდან გამომდინარე, რაც რა თქმა უნდა დაუშვებელი უნდა იყოს ნებისმიერი მოქალაქისთვის და ეს არავინ არ უნდა დაუშვას და ჩვენ ყოველ შემთხვევაში პასუხისმგებლიანი მოქალაქეები და ის ხალხი, რომლებსაც ნამდვილად ევროკავშირი გვინდა, ამას ნამდვილად არ დაუშვებ და არ შევეგუებით. სანერულოა ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ არის დიდი უმცირესობა, რომელიც ეპოტინება ძალაუფლებას და რუსეთს. სიამდვილეს ჩვენ ვართ დიდი უმრავლესობა, განსხოვებულები, მაგრამ კრიზისულ სიტუაციაში ძალიან მტკიცედ გაერთიანებულები. ამიტომ აქ ორი აზრი არ არის, რომ ეს ხო პროცესია. ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, კვირა, რამდენიც დაჭირდება, იმდენი დღე, იმდენი პარლამენტის მოსმენა იქნება თუ რა იქნება, ეს პროცესი არ გაჩერდება. ამ ქვეყნის გარუსება არის შეუძლებელი. ეს არის ის უბრალოდ იდიოტია. სიმბოლურია, რომ ხო, ცენ ესეთი დღე არის, თან ტრაგიკული და თან საზეიმო.
simboluri aru andros mitzers naturis proteste am rusuli canalis cinam. Ame cazegeti relatebi calm general şem trăit treba. Ești canonul ergas a cerveli zari eti concretul bizarom îți mușcă gheamra jamșie este sovari ștătul. Rogurt aras dros ertianu ba aris întâvare. Îmi tomrom cartul iotz neba dar ruseti dreptilops agmartos didic edeli sa cartul osada cartul halsada. Euroc avșir șoris, dasaule șoris, mașirodisat, șertebuli state bide euroc avșiri arișcuenit, hausuplebis, damuk i deblobis, teritoriul trianobis, da suverenitatis, garantie, ucă, damuk i deblobis, camut schade bide, nu zdat sameti celia. Am adamianem, schuelas, schuela taobas, ca să cotrebi da halgazdes, undat uketesc cu ganeșis horba, undat spahire bulebebit horba, cartuli tot, europoli standardis, da, rado arunda contes, rara. Radom da ce ușalu amas cheli, amas ce cuarvi gone. Amas isa damiane, is lidere, is cuacne pe ambobe, is megovaria da dahmare baunda, da cheli suple. Ხელისუფლებამ, რომელმაც ვერაფერი ისწავლა, მარტის მოვლენების კვალდაკვალ ისმიღებს აპრილის გაკვეთილსაც. Სწორედ ასეთია ქართველი ხალხის დაპირება, რომელიც გაიცა ქართული ოცნების მისამართით. Კიდევ ერთხელ საზოგადოება ურჩევს ხელისუფლებას, რომ უარი თქვას კიდევ ერთხელ რუსული კანონის დამტკიცების მცდელობაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციები გაგრძელდება, პროტესტი იქნება. Ეს იყო ის საბოლოო სიტყვა, რომელიც დღეს აქციის მონაწილეებმა თქვეს იქამდე, ვიდრე ისინი დატოვებდნენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას. Bunebrivia dresați iho sa poliția mobilizeba ჯერ Republicii Moedantan da șemdgom ucue deda kalkism tavar gamzirze parlamentan misasruele ყველა kucha gomela ori stanem șomlevs kondat. Daca vebuli amdroistuis rogorc ucue githarit akcija da srulebulia da ucue momitinge ebiem zadebian urșabatis protestistuis sul ramdeni mecutia raz deda kalkism tavar gamzirze mozraoba. Agdga mașa se gegme bia akut akcijis monacele ebstum ca este amokidebulia kartul ocnebaze tu ikneba ucan daheba da rusuli kanoni დამტკიცდება და მცდელობა შეჩერდება. Ამ შემთხვევაში გადახედავენ საკუთარ გეგმებს ქართველები, წინააღმდეგ შემთხვევაში აქციები დაიგეგმება. Მადლობთ, დეა მამისეიშვილი საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან. Rusuli canonis moțina am degeta șoris dominire bena halgazar debi șașandeli marti sacție bizm zgausat studente bi am geradat scuernis evropuli momavli suki duresa damazia nebeli canonis cina am degi bzuian da gada ceri tambo bendrom arda ușue ben sacartolos belarusizațias. Pluralobas dres ce urtnen musico se bim țările bim hatre bi jurnaliste bi scoata scoa profesii se da mistra pe bisa da mia nebi romle bi tutore tavi suple bisa da cuernis democratiuli momavli stuiz brzola și gaertiatnen. Ninut sac ekelia e saubra mașis monațele bzde. Și sahla pildă pe rețea și guverte, bani nu s-ar aici odres demonstrante, bismi tavarii sau nili. Halkis Khmis eșinia ხელისუფლებას, Halkis Khmis რომელიც ერთხელ უკვე გაიგო და მოუწია რუსული კანონის უკან წაღება, ამბობენ მოქალაქეები და ამბობენ იმასაც, რომ მათი არჩევანი არის დასავლეთ ეს საქართველოს მოსახლეობა მოქალაქეებმა არაერთხელ დაამტკიცა და ახლაც ამ თავისუფალი მარშის მთავარი მიზანი იყო, რომ ხელისუფლებას კიდევ ერთხელ გაეგო ხალხის ხმა, რომ არ დაუშვებენ რუსული კანონი მიიღოს ქართულმა ოცნებამ და ამით ევროინტეგრაციის გზაზე თვალოში აფერხოს რესპუბლიკის მოედანზე დაძრული თავისუფლების მარში რუსთაველის გამზირზე მოვიდა, სადაც პატივი მიაგეს 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას და აღნიშნავდა ყველა ჩვენი რესპონდენტი, ვისაც უესაუბრეთ, რომ ძალიან სიმბოლური იყო 35 წლის შემდეგ ისევ რუსთაველის გამზირზე ისევ თავისუფლებისთვის ბრძოლა, თუმცა მოქალაქეები მზად არიან, რომ გააპროტესტონ, პროტესტი გაგრძელდეს იქამდე, ვიდრე ხელისუფლება არ შეისმენს კიდევ ერთხელ საქართველოს მოქალაქეების ხმას, არ წაიღებს უკან რუსულ კანონს და ანოს და ასევე ერთი აქცია, რომელიც დაიწყება ორშაბათს იმის პარალელურად, რაც მოხდება საკანონმდებლო ორგანოში, სადაც დაგეგმილია უკვე საკომიტეტო მოსმენები რუსული კანონის, მოქალაქეები გარეთ პარლამენტის გარეთ შეიკრიბებიან, ქართველი პოლიტიკოსები, ოპოზიციის წარმომადგენლები კი დაესწრებიან საკომიტეტო მოსმენას. ხალხი ამბობს, რომ მათი არჩევანი, რომ ევროპა ეს ხელისუფლებამ უკვე ნახა გასულ წელს, ეს დაამტკიცა ქართველმა ხალხმა და უნდა შეისმინოს მართველმა გუნდმა საქართველოს მოქალაქეების ხმა ახლაც. Ვენ ქართველი ხალხი ისევ დგავართ ფეხზე, ვართ ხიზლად და ვიბრძვით თავისუფლებისთვის.
შაბათს ვაინიცირებთ შეკრებას, რადგან გავიგეთ რომ არის საკომიტეტო მოსმენა, დანარჩენ ინფორმაციას ორ შაბათს გავაჟღერებთ აქციაზე. ისევ აქ პარლამენტის წინ. მთავრობას უნდა უთხრათ, რომ წავიდნენ, დაგვანებონ თავი, მოგვაცილონ ეს თავისი რუსული კანონის და ყველაფერი. რასთავარია ქვეყნის განვითარებას ნუ აუშლიან ხელს. პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, ვინც 25 წლის წინ გარდაიცვალა 9 აპრილს. ჩვენ მაშინაც ვიბრძოდით საქართველოს დემოკრატიისთვის, დღესაც ამაზე გვიწევს ბრძოლა და ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა გავერთიანდეთ და ჩვენი გზა არის ევროპისკენ და უნდა ვიხწოდეთ ამისთვის. საქართველო 200 წელია იბრძვის რუსეთისგან, რუსეთის დამპყრობელი რუსეთისგან გასათავისუფლებლად. დღეს ჩვენ მათი ღირსება, მათი ბრძოლა უნდა დავიცვათ. დღეს 9 აპრილს ისევ ჩვენ ვართ ამ გამოწვევის წინაშე, რომ დავიცვათ საქართველოს დამოუკიდებლობა, დავიცვათ ამ დამოუკიდებლობისთვის დაღრილთა ღირსება. საქართველოს რუსულმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა საბოლოო დამკვიდრება აქ. ესე იგი რუსეთთან შეერთება გააფორმო. ამისათვის დასჭირდათ აი ამ რუსული კანონის ხელმეორედ შემოთრევა. მაგრამ არ დაუთმობთ. 9 აპრილს სამწუხაროდ დაიწყო დიდი მსხვერპლით და შემდგომ უკვე მრავალი მიტინგის დარბევით ქართველი ხალხი იბრძვის თავისი დამოუკიდებლობისთვის, მოპოვებისთვისაც და დღესდღეობით უკვე შენარჩუნებისთვის. ჩემი მთავარი სათქმელი არის არა რუსულ კანონს, არა რუსულ ხელისუფლებას, არა ბიძინას და უნდა დავასრულოთ საქართველოში რუსეთის აგენტების ყოფნა. ჯერჯერობით მშვიდობიანი გზით, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, და სიმბოლურად რუსულმა ხელისუფლებამ, რუსულმა ოცნებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ის არის მართლაც რუსული, სწორედ ამ კანონით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართველი ერის კონსოლიდაცია წინ აღუდგება ყოველივე ამას და ჩვენ ერთად გავამარჯვებინებთ ჩვენ სამშობლოს. ჩემი სამშობლო მტკივა, თავისუფლება მინდა ქრესტეში. ამ ქართველმა კაცმა უნდა გეიღვიძოს. დანარჩენ მე არ გვეშველებ არაფერი. გამოვიღვიძოთ, უნდა გასაკეთებელი უნდა მივიყაროთ ბოლომდე. თავი საქმელი არის ერთადერთი რამ, რომ საქართველოს არ დაგთმობ. რუსეთს არ დაუთმობ და არც ერთ ადამიანს, რომელიც რუსეთს ექვემდებარება. ადამიანები აქ კიდევ ერთხელ იმიტომ უნდა მოვიდნენ, რომ უბრალოდ მოატყუეს, მეც მოატყუეს, უყველო მოატყუეს, ვინც შარშან ვიდექით აქ. და ეს კიდევ უარესია ვიდრე შარშანდელი, ხო რა გამოდის, რომ რაღაცა სრული შემადგენლობით ხმა მისცეს, მე სრული შემადგენლობით გადათქვეს, ეხლა ისევ აპირებენ ხმის მიცემას. საქართველოს მოქალაქეების სახელოვნებო სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლები, სტუდენტები და თავისუფლების მარშის მონაწილეები ყველა ერთხმად ამბობდა იმას, რომ თავს გრძნობენ ერთის მხრივ შეურაცხყოფილად საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რადგანაც 8-9 მარტის აქციების შემდეგ მართლმა გუნდმა კიდევ გაბედა და რუსული კანონის დამტკიცება გადაწყვიტა და მეორეს მხრივ ყველა მათგანი ამბობს, რომ მზად არიან ისევ დადგნენ ქუჩაში და გააპროტესტონ ამ კანონის მიღება. მშვიდობიანი პროტესტი ესტი მათი თქმით გაგრძელდება მანამ, ვიდრე ხელისუფლება არ შეისმენს, რომ საქართველოს მოქალაქეები არ დაუშვებენ, რომ ამ ქვეყანაში იყოს, მიიღონ რუსული კანონი და საქართველო გახდეს რუსული ნაწილი, რუსეთის ნაწილი, რასაც ასე ცდილობს საქართველოს ხელისუფლება. ისინი კიდევ ერთხელ მოუწოდებენ მართველ გუნდს, რომ ამ განზრახვაზე უარი თქვან წინააღმდეგ შემთხვევაში. მშვიდობიანი პროტესტი გაგრძელდება იქამდე, ვიდრე კიდევ ერთხელ ქართულ ოცნებას არ მოუწევს ეს კანონი უკანწაიღოს. მე პირადად აქ ვარ ჩემი თავისთვის, ჩემი შვილებისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ჩემი სტუდენტებისთვის, ქართველებისთვის და მინდა ვთქვა, რომ ყველაფერს გავაკეთებ და ევროპაში მაინც შევალთ. არაფერი არ გამოუვათ. 9 აპრილის გმირთა სისხლს წყლის ჭავლით ვერაზეს ვერ ჩამორეცხავენ. კი, ევროპა არა რუსულ კანონს. ფული წარსული გვაქვს და ახლა დავნებდეთ, არ შეიძლება და რაც ადრე დაწყებულია, ბოლომდე უნდა მივიყვანოთ. არა რუსულ კანონს, არა რუსეთს, არა მთავრობას და კი ევროპას, რომ უნდა შევდეთ ევროპაში. იმედი გვაქვს, რომ ძალიან კაფეო იქნება კიდევ ერთხელ ნაცელი ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ მსგავსი ტიპის კანონები, რომლებიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენი ქვეყნის არჩევანს, საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას, არასოდეს არ მიქნება მხარდაჭერილი ქართული ხალხის მიერ.
უკვე ორ შაბათს ისევ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ შეიკრიბებიან მოქალაქეები და კიდევ ერთხელ გააპროტესტებენ რუსული კანონის დამტკიცებას და მიღების მცდელობას ხელისუფლების მხრიდან. ამ დროს პარლამენტში იქნება საკომიტეტო განხილვა რუსული კანონის, სადაც პროტესტისთვის ემზადება ასევე საპარლამენტო ოპოზიცია. მოქალაქეები ამბობენ, როგორც მოისმინეთ, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ საქართველო მიაღწიოს თავის სასურველ მიზანს, გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და რომ გაგრძელდეს ეს პროტესტი დღეების მანძილზე. ისინი მზად არიან ქუჩაში იდგნენ და იქნებიან უფრო მეტი, ვიდრე დღეს თავისუფლების მარშზე იყვნენ შეკრებილები. ნინუცა გმადლობ. ნინუცა კეკელია საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან პირდაპირ ეთერში. Rusul canonis mireba reagire bizgareșe ardarceba. Sakartvelos mtavari megobrebi kartul otsnebas aptkhileben da kategoriulat arurcheven eurointegratsiis gzidan gadakhovas. Tumtsa Tbilisi am gaptkhilebas arimchneven arts mtavrobis da arts martveli partiis metaurebis sakhmtsipo departamentis gzavnilebze ganmartebebs araketeben. Upromets faktobrivat sruliat gasaidumloebulia Irakli Gharibashvilis da Robin Daniganis shekhvedris shina artsi, tumtsa didi albatobit saubari soret rusuli canonis miigebas da mosavlnul shedegebs sheekheboda. Chven jurnalist Nino Samkurashvili განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. Ია, ქართულმა ოცნებამ სტრატეგიული პარტნიორისგან მიიღო გაფრთხილება ასეთი სახით, შესაძლო სანქციებთან დაკავშირებით, რომ თვალყური ადევნოთ ჩვენ შემდგომ ნაბიჯებს. თუმცა სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან ასეთი პასუხი სახელმწიფო დეპარტამენტისგან იქნება იმ შემთხვევაში, თუ რუსული კანონპროექტი იქცევა რუსულ კანონად. როგორც წესი, სახელმწიფო დეპარტამენტი არასდროს წინასწარ ანონს არ აკეთებს ხოლმე, რომ თუ ვის დასანქცირებას აპირებენ ან როდის აპირებენ დასანქცირებას. Practica ასეთი არის, რომ განცხადება კეთდება ხოლმე მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც უკვე გადაწყვეტილება მიღებულია. Მაგრამ ახლა ასეთი დაანონსება ოპოზიციას აფიქრებინებს იმას, რომ პასუხი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ნამდვილად იქნება, რადგანაც სახელმწიფო დეპარტამენტმაც თავის განცხადებაში, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ გააკეთეს, სულ ყოველთვის ხაზს უსვამენ იმას, რომ ეს კანონი, რუსული კანონი, საქართველოს ევროპული გზიდან გადაახვევინებს. If it moves forward, stay tuned. Დარჩით სიხშირეზე. ამას ნიშნავს გზავნილი თუ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის განცხადება სიტყვა-სიტყვით ვთარგმნით. Უფრო გასაგებად და უფრო ქართულად რომ განმარტოთ, მეთიუ მილერმა ოცნებას მიანიშნა, რომ მათივე დასანქცირების საკითხს თვალყური ადევნონ. თუმცა ეს ყველაფერი მას შემდეგ მოხდება, თუ რუსული კანონპროექტი კანონად იქცევა. ქვეყნის მთავარმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ბოლო რამდენიმე დღეში არაერთხელ თან ხაზგასმით გაიმეორა, რომ რუსული კანონი ქვეყანას ევროპული გზიდან გადაახვევინებს. We are deeply concerned that ჩვენ ღრმად ვართ შეშფოთებულები, რადგან თუ ეს კანონი ამოქმედდება, ეს ზიანს მიაყენებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესებაზე. ჩვენ შეშფოთებულები ვართ, რადგან ეს კანონპროექტი ხელს შეუშლის დამოუკიდებელ მედია ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საქართველოს მოქალაქეებისთვის მაღალი ხარისხის ინფორმაციაზე წვდომის უზრუნველსაყოფად. ეს ჯერ კიდევ კანონპროექტია, ის არ არის ამოქმედებული. ნებისმიერი პოტენციური შედეგის ან ჩვენი ნაბიჯების შესახებ წინასწარ საუბრობ შარშან მკაფიოდ განაცხადეთ, რომ თუ რომელიმე დეპუტატი კანონპროექტს მხარს დაუჭერდა, დასანქცირდებოდა. რატომ იკავებთ თავს მსგავსი გზავნილისგან ახლა? ჩვენ ნათლად ვაცხადებთ, რომ შეშფოთებულები ვართ ამ კანონპროექტით. რაც შეეხება იმას, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, თუ ეს კანონი გავა, თვალყური ადევნეთ. სახელმწიფო დეპარტამენტის ეს გაფრთხილება უპასუხოდ დატოვა პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი კობახიძე დღეს 9 აპრილის მემორიალთან ისე მივიდა და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია ისე დატოვა, რომ კომენტარი არ გაუკეთებია. საზოგადოებისთვის არც ის არის ცნობილი, რაზე ესაუბრა პარტიის მოქმედი თავმჯდომარე ირაკლი ღარიბაშვილი ამერიკის ელჩ რობინ დანიგანს, რომელსაც როსტომ მეფის სასახლეში გუშინ შეხვდა. რა პასუხი იქნება სტრატეგიული პარტნიორებიდან რუსული კანონის მიღების შემთხვევაში? ოცნებაში პოზიციები გაყოფილია. ნაწილით დასანქცირებას არ გამორიცხავს, უმრავლესობის ლიდერი კი რუსული კანონის გამო სანქციებს არ ელოდება. Мы ნამდვილად არ ველოდები არანაირ სანქციას, იმიტომ რომ შეუძლებელია სანქცია იმ ქვეყნიდან, რომელ ქვეყანაშიც უფრო მკაცრი კანონი მოქმედებს ან მოქმედებს. წარმოუდგენელია. კრიტიკა წარმოუდგენელი უსამართლობაა პირდაპირ ვაკურთ. კრიტიკა წარმოუდგენელი. ვისმენთ კრიტიკას კი ავისმენთ? თქვენ არ ამბობთ. სხვავე კრიტიკას ვისმენთ? ჩემი ქვეყნის ინტერესებს რო ვიცავ, თუ მე დამასანქცირებენ ჩვენი პარტნიორები, ნუ პრინციპში არც მიკვირს. ჩვენი მოსამართლეები დასანქცირდეს. იმაზე, რაზეც არგუმენტი დღემდე არ არსებობს. ბატონ მეთიუ მილერს მიმართავ. დასანქცირებულია ჩვენი მოსამართლეები უსაფუძვლოდ არგუმენტების გარეშე. თქვენ გაქვთ კიდევ ერთი შესაძლებლობა, გადმოგვიგზავნოთ არგუმენტები, კიდე მართლები ხართ.
Strategiul partnerului მხრიდან ბიძინა ივანიშვილისა და მისი პარტიის შესაძლო დასანქცირებაზე პროგნოზის გაკეთებას თავს არიდებს პრეზიდენტი. 9 აპრილის მემორიალთან მისულმა სალომე ზურაბიშვილმა მხოლოდ ისთქვა, რომ რადგან ქვეყნისთვის ასეთ დღეებში ოცნებამ რუსული კანონის ხელახლა დაინიცირება გაბედა, ამისთვის პასუხი მათ ქართულმა ხალხმა უნდა გასცეს. Მე არ ვიცი რა იქნება. Დასავლეთის რეაგირება ალბათ იქნება, მაგრამ აქ მთავარი არის ის, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა გვინდა. Გვინდა ის, რაც მოხდა 9 აპრილს, თუ გვინდა ის, რაც მოხდა 1991 წლის 9 აპრილს. Არჩევანი საქართველოსთვის ეს არის ან დამოუკიდებლობა, ან დამონება, ან ევროპა, ან რუსეთი. Და ჩვენ ვიცით რა გვინდა. Თუ არ იცით, ისწავლეთ და წაიკითხეთ. სახელმწიფო დეპარტამენტი არასდროს არ აკეთებს წინასწარ განცხადებას იმის თაობაზე, თუ ვის დაასანქცირებენ ან როდის დაასანქცირებენ. შეერთებული შტატების მთავარი დიპლომატიური უწყების პრაქტიკა აქამდე ასეთია, რომ ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე უწესებენ შეზღუდებს კონკრეტულ პირებს და ამის შესახებ განცხადებას აკეთებენ. სწორედ ამიტომ ოპოზიცია ამბობს, რომ ისინი სპეკულაციას მოერიდებიან და სტრატეგიული პარტნიორის გადაწყვეტილებას დაელოდებიან. თუმცა დეპარტამენტის პრესპიკერისგან მინიშნება შესაძლო დასანქცირებაზე ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან რუსული კანონის მიღების შემდეგ პასუხი იქნება. Ქართული ოცნების ადგილზე სერიოზულად დაფიქრდებოდი იმაზე, რა გითხრეს, რა უთხრეს მათ პირველ რიგში. Ნახოთ, ვადევნოთ მოვლენების განვითარებას თვალყური. Მე არ ვისპეკულირებ, ეხლა ვერ ვიმკითხავებ რა მოხდება და როგორ მოხდება. ერთადერთი რაც უცნაუდ ვიცი, დასავლეთი არის ქართული ხალხის არჩევანი და საქართველო არის დასავლეთის არჩევანი. არც ჩვენ არ წავალთ აქიდან უკან და არც ისინი არ წავლენ აქიდან უკან. ვინც ხელშეუშლის ჩვენს არჩევანს და დასავლეთის არჩევანს, მას მოუწევს რომ წავიდეს. ქართველი ხალხი თავისუფლების ბრძოლაში არ იქნება მარტო, არ ყოფილა მარტო და არ იქნება მარტო. ჩვენთან ერთად იქნებიან ჩვენი უახლოესი სტრატეგიული პარტნიორების. შეერთებული შტატების განცხადება მოვისმინეთ გუშინ, ევროკავშირის განცხადებას კიდევ არაერთხელ მოვისმენთ. თავარია რომ ქართულ ხალხმა უნდა იცოდეს, რომ მარტო არ ვართ ამ ბრძოლაში თავისუფლებისთვის. საბოლოო ჯამში რაღაცას რო იზავებ, ფაქტია რომ დასავლეთი გამომხიზდებულია, ფაქტია რომ ბევრი ილუზიები რომელიც მათ კიდე ჰქონდათ, შაშან წინ, იმის წინ, როცა ჯერ კიდე მაგალითად თქვა ჩვენ გვეუბნებოდ რომ დასხედი და დაელაპარაკეთ ქართულ ოცნებას და შეთანხმდით და რა გახდა და რაღაც, ეს ილუზიები დამთავრებულია, ყველა კარგად ხდება რა ტიპის ძალასთან აქვს საქმე საქართველოში. ეს იყო ძალიან კაცრი, ძალიან კაფეო განცხადება, სადაც მითითება იყო იმაზე, რომ დიახ, შესაძლებელი იქნება შემთხვევაში თავრობის წევრები, უმრავლესობის წევრებს მოუწიოს სანქცია, მაგრამ ეგეც უნდა გვესმოდეს, რომ ეს ქართული ხალხისთვის გამოსავალი ვერ იქნება. გამოსავალი არის, რომ ეს კანონი არ მივიღოთ, არ მიიღონ. რუსული კანონის ხელახლა დაინიცირება, რომ ოცნების ანტიევროკავშირისა და პრორუსული პოლიტიკის გაგრძელება, ამის შესახებ ევროპარლამენტარი ვიოლა ფონ კრამონის საგანგებო განცხადებაში წერს. საქართველოს დიდი ხნის მეგობარი პოლიტიკოსი ამბობს, რომ ამ კანონპროექტით მართველი პარტია ევროკავშირში გაწევრიანების საბოტაჟს ახდენს. ევროკავშირმა საქართველოს მთავრობას და მოსახლეობას ცალსახად უნდა განუმარტოს, რომ რუსული კანონის მიღებით ქართული ოცნება ქვეყნის ევროპული მომავლის კარს მიზანმიმართულად ხურავს, რადგან ამის შემდეგ გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნა ან ევროკავშირში ინტეგრაციის რაიმე სხვა ფორმა არ იქნება. ივანიშვილის მთავრობას რუსული კანონის გაწევისკენ მოუწოდებს გაეროს წარმომადგენლობა საქართველოში. განცხადებაში წერია, რომ კანონპროექტის საფრთხე შეუქმნის სამოქალაქო საზოგადოებასა და მედიის საქმიანობას, რომელთაც უმნიშვნელოვანესი წვლილი შეაქვთ ქვეყნის დემოკრატიისა და საზოგადოების განვითარებაში. დამთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ მთავარი არხის ეთერს ეკა კვესტაძე და განსხვავებული აქცენტები განაგძობს. ეკა ახლა პირდაპირ ეთერში გვერთდება გადაცემის ანონსით საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. დიკო, დღეს გვექნება გრძელი გადაცემა, იმიტომ რომ დღეს მნიშვნელოვანია კონდეს ისეთი გადაცემა, რომელიც ილაპარაკებს როგორც 9 აპრილის მნიშვნელობაზე, ამ თარიღის სიმბოლურ მნიშვნელობაზე, ისე იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც ქართულმა უცნობმა მიიღო პირობის გატეხვა და მარტივად რო ვთქვათ ქართველი ხალხის გადაგდებაზე. ეს არის ისეთი პოლიტიკური აქტი, რომელიც ქართულ ოცნებას არ უნდა ეპატიოს, ამიტომ დღეს გვექნება საკმაოდ გაბრაზებული გადაცემაც, იმიტომ რომ ერთადერთი სწორი რეაქცია ხელისუფლების ამ ნაბიჯზე, ივანიშვილის ამ ნაბიჯზე, რუსი ოლიგარქის, რომელმაც პოლიტიკაში დაბრუნება, რუსული კანონის დაბრუნებით აღნიშნა, უნდა იყოს ძალიან დიდი გაბრაზება
და დღეს ჩვენ გვეყოლება ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა სფეროდან, მათ შორის პოლიტიკოსებიც ბოლო ბლოკში და ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ, როგორ უნდა ვიმოქმედოთ სწორად. არის თუ არა გამოსავალი რევოლუცია და აქციები ქუჩაში, თუ ასე ვთქვათ, რევოლუცია საარჩევნო ყუთებთან, ისეთი მაგალითად როგორიც მოხდა თურქეთში. აი ამაზე ვილაპარაკებთ, რა უნდა იყოს დღეს ხალხის რეაქცია იმ ძალიან ცინიკურ ნაბიჯზე, იმ ცინიკურ გადაწყვეტილებაზე, რომ ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ გადაეგდო ივანიშვილს. ეგა გმადლობთ, მაშა ასე დაელოდეთ განსხვავებულ აქცენტებს, რომელიც სულ მალე დაიწყება მთავარი არხის ეთერში. საქართველოს უახლესი ისტორიის უმძიმესი და ტრაგიკული დღიდან 35 წელი გავიდა. 1999 წლის 9 აპრილს ქვეყანამ 21 გმირის სიცოცხლის ფასად უდიდესი და მთავარი ნაბიჯი გადადგა დამოუკიდებლობისკენ. ეს იყო ყველაზე სისხლიანი სპეცოპერაცია და ქართველი ხალხის სამაგალითოდ დასჯის მცდელობა, თუმცა წარუმატებელი. თავისუფლებისთვის გაერთიანებული ერი არ დანებდა და 2 წლის შემდეგ, 1991 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. დღეს იმ ადამიანებს შორის, რომლებიც კვლავ რუსულ ოკუპაციას უპირისპირდებიან, არიან 35 წლის წინანდელი მოვლენების მონაწილეებიც და ადამიანებიც, რომლებმაც მხოლოდ წიგნებიდან და გადმოცემით იციან, რა მოხდა რუსთაველის გამზირზე. ის ხმა, რაც ისმოდა, დღესაც არ ნელდება ის ხმა. იმ ნაფაწკების ხმა დღესაც მესმის გულში. ხუთი წუთი იყო, რომ დაიძრა უკვე, წამოვიდა. აგერვიჯექი მე დედა, როგორც კი დაიწყო, ისაც ამოვდექით უცბათა. ისეთი საშინელი და სადისტური ყვიილის ხმა იყო, ისეთი საშინელი სუნე იყო. და გავიქეცეთ, ვისაც გარბოდა ერთმანეთს, იმაშობოდა, გეხმარებოდი, მაგრამ მაინც გავიქეცეთ და აგერ დამეჭერა იმას ეკლესიასთან. ხო და იქ ხო დამა იმალა მცემა იმ ლაფატკით და იმას რუსმა. ხო და წამ იქი და გადამაგდო. და რო წამოვედი აქეთ, გავიქეცეთ, გეხმარებოდი კიდე. ხო და ისო ჟიოიო. და იქ კიდე დამეჭერა კიდე მცემა, მე უკვე იქ პირაპირში ჩამასხა. ხო და გონება დაკარგული, მე სამატყობაში გადამიყვანეს. ვიყავი მოპირდაპირე მხარეს, ხატრის სახლი იყო ეკა და იმ დროს, როდესაც რუსის ჯარისკაცები შემოვიდნენ ტანკებით, ალესილი ნიჩბებით, სწორედ აქ ვიდექი და უამრა მე შემთხვევით გადავრჩე, სრულიად შემთხვევით, შემწინ ხდებოდა ყველა ის უბედურება, რაც მოხდა. ალესილ ნიჩბებს ურტყამდნენ ახალგაზრდებს და დაიღუპნენ აი სწორედ თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები. 9 აპრილიდან 9 აპრილამდე, აქციიდან აქციამდე, საქართველო ისევ იცავს თავის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ისევ გრძელდება ის ბრძოლა, რომელიც ათეულობით წლის წინ დაიწყო. 9 აპრილი კი იქცა ტრაგედიისა და გამარჯვების სიმბოლოდ. გამარჯვების, რომელიც ბავშვების, ქალებისა და ახალგაზრდა ბიჭების სიცოცხლის ფასად მოიპოვა ქვეყანამ. 9 აპრილს ჩემი ძმა და დედა ჩემი აქ იყვნენ, აი ამ რუსთაველის პროსპექტზე. კიდე დათო რაზმაძე იყო, არც ერთი აღარ არის დღეს ცოცხლები და მე მინდა ძალიან გული მტკივა, ძალიან ისე ძალიან განვიცდი ამ ყველაფერს. ჩემმა ახალგაზრდობამ რო ეკითხებით, რომ რა მოხდა 9 აპრილსო, მინდა რომ ყველამ იცოდეთ ხალხო, რომ ჩვენი გულისთვის, ჩვენი სიცოცხლის გულისთვის და თქვენი გულისთვის გაიწირნენ ის ბავშვები. ჩემი დედა რო დაუწვა ტანკს, ესე ჩემ ძმას უთქვია, დედაო ესე არ დაწვიდა, ესე დაწიქიე რო შემოვლენო. რა უგულები უნდა იყვნენ რო გადაგვიარონო. 9 აპრილის მოვლენებს წინ უძღოდა ნოემბრის აქციები და შიმშილობა. ნოემბერშიც და აპრილშიც ერთადერთი მოთხოვნა ჰქონდათ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერებსა და მშვიდობიან მომიტინგეებს. ისინი საბჭოთა კავშირიდან გამოყოფას და დამოუკიდებლობას ითხოვდნენ. მოვლენების გახსენებისას ყველა ყვება, რომ მაშინ იყო საოცარი ერთობა. ისეთი ერთიანობა იყო. ჩვენ მიწაწყას ვიცავდით. ჩვენ სხვას არავის არაფერს არ ვიტყვით. ჩვენ მიწას დღეს არავის არ დაუსვით. დღესაც რო შეიძლებოდეს, შიშველი ხელებით მაინც დავეცავ ჩვენ მიწაწყას. მე ამ დღეს დავარქვი გამარჯვების დღე, კიდევ იმეორე. ქართველი ერი ერთად შეკრული, სულიერად, ფიზიკურად, ყველანაირად, კომპლექსურად. ისე ძლიერი იყო, ისე მაგარი იყო. ესე იგი, ისეთი ბოროტება დაამარცხა, რომ მაგისანებს კიდე მრავალს დაამარცხებს მომავალში. მილიციის კაპიტანი ვარ, პოლიციის ვიცე-პოლკოვნიკი ვარ,
უბრალოდ მწვენია რომ აი ეს ლოდი დღეს მარტო აქ არა იმ ხალხს აქ დახოცილებს ყველა გმირი იყო აი ეს ლოდი არ ეკუთვნით მშვიდობიანი მომიტინგეები 9 აპრილის დილით უკვე საბჭოთა ჯარმა და ტანკებმა ჩაანაცვლა. ირგვლივ ყველაფერი დარბეული და განადგურებული იყო. 16 ადამიანი კი მოკლული. მომდევნო დღეებში მსხვერპლი გაიზარდა. 9 აპრილის მოვლენებს ოფიციალურად 24 ადამიანი ემსხვერპლა. ბევრი მოქალაქე რუსი ჯარისკაცის ნიჩაბს გადაურჩა, თუმცა მოიწამლა დღემდე გაურკვეველი აირით, რასაც მათი ჯანმრთელობა შეეწირა. Uibzodit, ce nu cred că nu-i de blogi să aibă. Magam, mi-ți trebuie aris, ne-i bismeri, mi-ți trebuie romelic, mă uat, scrapul, lișemde. Aris, ai am halchis, sis, zemosul, lida, jam, te lovi, zemosul, elementarul, es halchi, ara pe sari. Ugura, o zi, ati celiga, uita, beuri, dai, gupa, beuri, jam, te lovi, mi-smeri, jam, te lovi, seriozul, liș. Probleme vii cu noi. Mă gândeam, văz dar uați lipsi de găpte, mă urmăriți gupi sinuali. Dar mă uitgine, sami te așteptăm aici lipsi, mi-a te clasa ligo, gona dai gup. Lipsi guli, știți, rost acartul o fi ligo, dar mă uki de vel. Da drez mat pati vistema, da is tapase barax, elementarul at, cu am tauruba, valde buliaru, am halchis vis, ragat izrundos. დღეს 9 აპრილის მემორიალთან ხალხმა მისვლა გამთენისას სიმბოლურად 4 საათისთვის დაიწყო. Სწორედ იმ დროს, როცა 35 წლის წინ პარლამენტთან მშვიდობიანი აქცია, ნიჩბებისა და მომწამლავი აირის გამოყენებით დაშალეს. 35 წელი გავიდა მას შემდეგ, თუმცა მოქალაქეებს ისევ ისე აქვთ სიბრაზე როგორც მაშინ, როცა მთელი ქვეყანა დამოუკიდებლობას ითხოვდა. ეს არის ყველაზე ჩემთვის პირადად ყველაზე მნიშვნელოვანი დღე. Საოცარი ემოციით დატვირთული დღე როცა გაერთიანებულმა ქართველმა ერმა შეძლო ყველაზე სანუკვარი მოპოვება, რასაც ჰქვია თავისუფლება და დამოუკიდებლობა. Შეიძლება ბევრი რამ ნახე, მაგრამ გაერთიანებული ქართველი გაერთიანებულ ქართველ ერზე ლამაზი სანახავი არაფერი არ არსებობს დამერწმუნეთ. 9 აპრილის მემორიალთან დღეს მისული იყო ის თაობაც, რომელიც ამ ტრაგედიის შემდეგ დამოუკიდებელ საქართველოში დაიბადა. ტრაგედიას არ შესწრებიან, მაგრამ კარგად იციან რა ღირებულებებს ემსხვერპლენ მაშინ მათი თანატოლები. ნინო ბაზიკოშვილი იხსენებს, რომ 9 აპრილს მშობლებს 6 თვის ყავდათ აქციაზე. 35 წლის შემდეგ ახლა მას და მის თაობას ისე უწევს ბრძოლა ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. Am დღეზე გადის რეალურად ბოლო 35 წლის თავისუფლება და დამოუკიდებლობა და ვფიქრობ რომ ადამიანებმა ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ ბოლო 35 წლის მანძილზე განსაკუთრებით თვალსაჩინო იყო ეს წინა წლის მარტის მოვლენების დროს სადაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა დადგა საქართველოს დამოუკიდებლობის სუვერენიტეტის და ევროკავშირთან ინტეგრაციის მხარეს და რაც მთავარია ეს 35 წელი გვასწავლის ჩვენ იმას რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს მართველი გუნდის წევრებმაც და ოპოზიციონერმა ლიდერებმაც. ხელისუფლების ოპონენტების თქმით წლების წინ მოპოვებული დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის ბრძოლა დღესაც გრძელდება. ვერავინ ვერ დამიმუქრება საქართველოს დამოუკიდებლობას. ვერავინ ვერაფერს ვერ გვიზამს. Და ის რომ 8 აპრილს ვიღაცებმა გაბედეს და რუსული კანონი კიდევ ერთხელ შემოიტანეს. Ეს არის მათი დამარცხების ყველაზე დიდი ნიშანი. ვინც რუსული ნიშნით, რუსული დროშით და რუსული დამონებით შემოვა საქართველოში, ვერ გაიმარჯვებს, ვერ ასოდეს. დღევანდელი დღე ტრაგიკული დღეც არის და ერთ-ერთ ყველაზე ამაღლებული, ეს არის დამოუკიდებლობის ხელახალი გამოცხადების დღე. საქართველოს დამოუკიდებლობა აქვს უკვე დიდი ხანია, მაგრამ მან საბოლოოდ უნდა მოიპოვოს თავისუფლება, თავისუფლება რუსეთისგან, მისგან დამოუკიდებლობის მოპოვება არ ნიშნავს საბოლოოდ მისგან გათავისუფლებას. დიდი ხანია უკვე ამისთვის ვიბრძვით და რამდენი ხანით საჭირო იქნება, იმდენი ხანი ვიბრძოლებთ. არამარტო ჩვენი თაობა, არამარტო ჩვენზე უფროსი თაობები, არამედ კიდევ უფრო გულმხურვალედ ჩვენი შემდეგი თაობები, ახალი თაობები, თუ ვინმე ეს არეშლება, არეშლებათ ჩვენს ახალ თაობებს. ეს რაც დამარცხდა 99 წელს იმპერია ისევ საფრთხეს წარმოადგენს ჩვენი ქვეყნისთვის.
და კონკრეტულად რუსული კანონი, რომელიც არის არაუბრალოდ კანონი, არამედ არის რუსეთის მხრიდან ცდელობა, რომ მიიტაცოს ეს ქვეყანა და წაართვას პერსპექტივა ევროპის. დღეს ჩვენ გვავალდებულებს, რომ ასევე ძალიან მტკიცეთ, ერთიანად დავიცვათ ჩვენი თავისუფალი და ევროპული მომავალი. Და არ მიცვეთ რუსეთს უფლება, რომ წაგვართვას ეხლა ის, რაც მაშინ სისხლის ფასად მოვიპოვა. დღეს 35 წლის მერე ჩვენ ისევ დგავართ რუსთაველზე, ისევ დგავართ ქუჩაში და ისევ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, ისევ ვიბრძვით ჩვენი თავისუფლებისთვის და მე მჯერა ბრძოლა თავისუფლებისთვის აუცილებლად ქართველი ხალხის გამარჯვებით დასრულდება. ეს არის ერთიანობის ერთის მხრივ ტრაგიკული, მაგრამ მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი სიხარული. და ჩვენ კედი მოვიხადეთ დღეს იმ გმირების წინაშე, რომლებიც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას შეეწირნენ. 9 აპრილის მემორიალთან სანთლები დაანთეს და დაღუპულ თავდასხმას პატივი მიაგეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმაც. 35 წლის წინ ამ ტრაგედიისა და საქართველოს უახლესი ისტორიის ამ მნიშვნელოვანი დღის მონაწილეებიც და ის თაობაც, რომელმაც მხოლოდ გადმოცემით იცის რა მოხდა რუსთაველის გამზირზე 1999 წლის 9 აპრილს, დღეს ერთ პოზიციაზე იყვნენ. მზადარიან საკუთარი სიცოცხლის ფასად ისევ დაიცვან სამშობლოს თავისუფლება, დამოუკიდებლობა და ევროპული მომავალი, რასაც საქართველოს არაერთი მოქალაქე ემსხვერპლა. საქართველოს მესამე გამარჯვება რუსეთის წინააღმდეგ. სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს სასარგებლოდ გადაწყვიტა კიდევ ერთი სარჩელი, რომლითაც კრემლი უკანონოდ განგრძობით ბორდერიზაცია შეამხილებული. რეალობაში სარჩელი არის პროტესტი ორად გაყოფილი სოფლების ოკუპირებულ ტერიტორიებზე დარჩენილი სახნავსათესების, სალოცავებისა და სასაფლაოების გამო. პროტესტი იმ ადამიანების მკვლელობისთვის, ვინც მავთულ ხლართების მიუხედავად დადიოდა სალოცავად ან გარდაცვლილთა საფლავების მოსანახულებლად. კრემლში სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტა ელებაზე რეაქცია ჯერ არ ქონიათ. დიმიტრი, ჩვენი ლომისის ტაძარი. გადამიღე კარები. რაზე ჩაკეტეს ქრისტიან ხალხის დედა. ლომისა შეძალას ვენაცვალე რა. შენი ჩამჭედის დედა რა. ორად გაყოფილი სოფლის კირბალის მკვიდრი თამაზგინტური ოკუპანტებმა 6 ნოემბერს მოკლეს. სოფლის წმინდა ლომისა სალოცავზე, რომელიც ოკუპირებულ ნაწილში ხდება. ტაძრიდან აღმოსავლეთით სასაფლაო და წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია. დასავლეთით კი ღვთისმშობლის სახელობის პატარა სამლოცველო. ტრადიციულად სოფლის მცხოვრებლები დღესასწაულების დროს სასაფლაოსთან მდებარე ეკლესიაში მიდიან, მაგრამ სასაფლაოს ნაწილი ოკუპირებულ ტერიტორიაზეა მოყოლილი. ამ რეალობაში ოკუპანტი სახელმწიფო საქართველოს მოქალაქეებს უკვე წლებია იძულებითა ცხოვრებს. თამაზ გინტური ჩემი ძმა ჩაცხრილეს რუსმა ოკუპანტებმა სოფლის აშენებულ ლომისის ეკლესიაში. თა ოკუპაციოთა ხალხთან ცხოვრება ძნელია, სოფელს უჭირს, სოფელი ვერ გადის ვერც სასაფლაოზე, ვერც ნახისა დევნის. მოძიებას მოვითხოვთ და შეში თავ ცხოვრობთ, აბა ექ ქიარი, აბა სალოცავში ვერ მივდივართ. გამოძიება არ უნდა იყო ეს. აკა ჩვენი სოფლის ხალხმა აშენა, ჩვენი ბულმა გაცმო, იქ ვერ უნდა მივიდე. მა თუ არ იყო ჩვენი წინაპარმა, რათა აშენა იქ? ესე იგი ჩვენი იყო. აბა ეხლა ვერ მივდივართ, დაგავაკეთე, მარ გვიშინია. საქონელი ვერ გაქვთ, ფეხით ვერ მივდივართ. სწორედ ადამიანების მკვლელობის, წამების, დაპატიმრების, არაადამიანური მოპყრობის და უკანონო ბორდერიზაციის, იგივე განგრძობითი ოკუპაციის საქმეზე სტრასბურგის სასამართლოში დღეს საქართველომ რუსეთის წინააღმდეგ მორიგი დავა მოიგო. როგორც პრესრელიზშია ნათქვამი, ადამიანებს წაართვეს მიწა, რომელსაც ისინი სოფლის მეურნეობისთვის იყენებდნენ. ოჯახის წევრები ერთმანეთს დააშორეს და ბავშვებს აიძულებდნენ. აერჩიათ რუსულ ენაზე სწავლან გრძელი და სახიფათო გზა. საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სკოლებში გაკვეთილებზე დასესწრებად. დღევანდელი გადაწყვეტილებით კაფიოდ გაესვა ხაზი, რომ საქართველოს გაესვა ხაზი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე ბორდერიზაციის პროცესის უგანონობას, კონვენციასთან შეუსაბამოდ გამოცხადდა დე ფაქტო ორგანოების მიერ დაწესებული ნებისმიერი შეზღუდვა.
Strasburgis gadacqvetilebas sakartvelos istoriul gamarjebat afaseben mesame sektorshi. Amboben rom rusets autsileblad mouzevs im borotebistvis sapasuris gadaxta rats chveni kveqnis tsinashe chaidina. Metits amboben rom adamianis uplebata sasamartlos rigit mesame gadacqvetileba sakartvelos pozitsieb saertashoriso asparese kidev upro gaamqarebs. Konkretuli dargvebebi am shemtkhovashe mimartuli iqo sakartvelos mokhalakhebis tsinaamde chesamisad va garkveuli nishnit gamoarchevs igi sakartvelos და სწორედ მათ მიმართ ჩადის ამ დარღვევებს. ეს საქმე მათ შორის მოიცავდა საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ჩადენილ დარღვევებს. გასაგებია, რომ ამ წუთას მყისიერად შესაძლებელია ვერ მოახერხოს სტრასბურგის სასამართლომ და ევროსაბჭოს აღსრულების მექანიზმმა რუსეთი აიძულოს, რომ ან კომპენსაცია გაიღოს, ან რაიმე ტიპის ისეთი ქმედება განახორციელოს, რომელიც მსხვერპლთა რეაბილიტაციას მოემსახურება, მაგრამ ეს დღე აუცილებლად დადგება. რუსეთს საქართველოს 2008 წლის ომის შემდეგ სტრასბურგის სასამართლომ წარმოებაში სულ 3 სარჩელი მიიღო. პირველ შემთხვევაში დეპორტირებულების, მეორე შემთხვევაში ოკუპაციის შესახებ, ახლა კი უკანონო განგზობითი ბორდერიზაციის საქმეზე საქართველომ ღირსეული გამარჯვება მოიპოვა. Developeri businessmeni წინასწარი დაკავების იზოლატორშია გადაყვანილი X2-ის დამფუძნებელი ვალერიან კირკიტაძე ხალხზე ძალადობის ბრალდებით ბრალის წარდგენას ელოდება. ამ ინციდენტის ვიდეო კადრები სოციალურ ქსელების ათასობით მომხმარებელმა ნახა. კონფლიქტის მიზეზი კი კომპანიის მიერ აშენებული კორპუსის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები გახდა. რამდენიმე დღით ადრე დაზარალებული ქალი და მისი დედა ახალ აშენებული შენობის ლიფტში რამდენიმე საათით იყვნენ ბლოკირებული და მათი გამოყვანა მხოლოდ მაშველებმა შეძლეს. სავარაუდო მოძალადეს მსხვერპლი ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენების მცდელობაში ჩადანაშაულებს. გადამიღეთ გენაცვალი, გადამიღეთ, მოდით. არ მინდა, გადამიღეთ. გამომიყვანეთ. ეს კადრები სოციალურ ქსელში უკვე მეორე დღეა ვირუსულად ვრცელდება. ვიდეოს ავტორი ინფლუენსერი სოფია მეფარიშვილია. ავტორის მტკიცებით მასალაში ასახულია, როგორ ესხმის თავს მას კომპანია X2 Development-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ეს არის ის ნ***ვარი ვალერიან კირკიტაძე, რომელიც არის ხელმძღვანელი X2-ის, რომელიც ფეხებით შემდგა, აი, ფეხებით შემდგა და ფეხები მიირთყა. ვალერიან კირკიტაძე ქალზე ძალადობის მუხლით უკვე დაკავებულია. სოფია მეფარიშვილი კი ტვინის შერყევითა და სხეულის მრავლობითი დაზიანებით კლინიკაში იმყოფება. ტვინის შერყევა მოაქვს, დაზიანებები მაქვს სახის არეში, რომელიც ფეხით არის მოყენებული, ფეხს მირტყამდა. ჩემზე იძალადა ორმა ადამიანმა, ერთი ვალერიანია, თან როდესაც მარტყამდა, იმდენად ბედნიერი სახე ჰქონდა, რომ მე შენ გასწავლი გოგო ჭკუას, პატარა ინფლუენსერო, შენ ვინც ვერ გასწავლა ჭკუა, მე გასწავლიო. დაზარალებული ქალის მონაყოლით კონფლიქტი კომპანიის დამფუძნებელთან მას შემდეგ მოხდა, რაც სამშენებლო კომპანიაში ის დედასთან ერთად მივიდა და კითხვები მათ მიერ აშენებული კორპუსის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით დასვა. სოფია მეფარიშვილის მტკიცებით შაბათს დაზიანებულ ლიფტში დედასთან ერთად გაიჭედა და თითქმის 2 საათი მათი გამოყვანა ვერ შეძლეს. ახალგაზრდა ქალის მტკიცებით საბოლოოდ ისინი ძმის მიერ 112-ში განხორციელებული ზარის შემდეგ მაშველებმა ამოიყვანეს. ამ ინციდენტიდან მეორე დღეს ახალგაზრდა ქალი დედასთან ერთად კომპანია X2-ში გაჩენილ კითხვებზე პასუხებისთვის მივიდა. მათ აინტერესებდათ, რატომ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული და რატომ არ იკითხა კომპანია მათი ჯანმრთელობის შესახებ. ქალი ამბობს, რომ ვითარების გარკვევისას მას მუდმივად ვიდეოს უღებდნენ. შემდეგ კი ორმა პირმა მასზე ფიზიკურად იძალადა, მათ შორის დაკავებულმა. ვეუბნები, რომ გოგონა გამოდი, რატომ იღებ? გამოდირა და ამ დროს უკვე მოდის ვალერიანი და ცინიკურად მეუბნება, რომ ეს ერთ-ერთი მფლობელი ვარ, კიდებს ხელს აქ სადღაც ამ არეში, მაგდებს ძირს, ჩემს ტელეფონს ურტყამს ფეხს, რომ ეს ტელეფონი ვიდეო, რომელიც გადავიღე, ალბათ წაეშალათ, მაგრამ ვერ მიხვდი, რომ TikTok-ის აპლიკაციით ვიღებდი ვიდეოს. ამ დროს ვალერიანს უნდა რომ იარაღი ამოიღოს წინა არედა და ხალხი აკავებს. და უკვე მოდის უკვე მეორე პირი, რომელიც მაგინებს და უკვე სახეში მირტყამს. იარაღის სავარაუდო გამოყენების ფაქტს ადასტურებს სოფიო მეფარიშვილის დედაც. ნარცისა ხვებლიანი ამტკიცებს, რომ ვალერიან კირკიტაძის შეკავება მხოლოდ მისმა თანამშრომლებმა შეძლეს და იარაღი არ ამოაღებინეს. იარაღის მოქარაჩი იყო, იქ ერთი პიროვნება იარაღის იყო. ქალებმა ივარგეს იქ, ეს ყველა იციან რაც შეგვიწყალთ ისინი. ქალებმა ივარგეს იქ, იმ თანამშრომლებმა თუ არა, იქ სასწაული მოხდებოდა, იქ იქნებოდა სასაკლაო. მე შემეყო ორი ხელი მომკაჩებს კენ მოდიოდა, მაგრამ
ქალებ არ გამოუჩვეს თუ არა, აი დიდი ურათი მოდიოდა ის ადამიანი. ჩამიკეტეს კარები წინა შესასვლელი, რომ დედაჩემთან არ მივსულიყავი. რის შედეგადაც ის იყო სანაგვეულნა და ამ სანაგვეულნას ვარტყამ კარებს და ჩაილეწა შუშები. Რომ დედაჩემი გარეთ გამოიყვანეთ, რომ დედაჩემს არ დაარტყათ და დედაჩემთანაც როგორც დავიდა იარაღის ამოღება უნდოდა ვალერიანს. პოლიცია როგორც კი მოვიდა, ვალერიანი და ის კაცი გაიქცნენ, რომ თითქოს იქ არც ყოფილან და თანამშრომლები იცახოდნენ, რომ მან ძალადობა არ მომხდარა, რაც ვიდეოში კარგად ჩანს, რომ ძალადობა იყო. საპასუხო ბრალდებები აქვთ ექსორში. სამშენებლო კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამტკიცებს, რომ შემთხვევის დროს ძალადობას ადგილი არ ქონია. ის კატეგორიულად უარყოფს იარაღის გამოყენების მცდელობას. ეს ხო ძალიან კარგად წინასწარ დაგეგმილი პროვოკაცია, რაც დაიწყო რამოდენიმე დღით ადრე. ნებისმიერი სახის ძალადობას ვიმიჯნებით და არ მიგვაჩნია არც ერთი სახის ძალადობა მითუმეტეს მანდილოსაზე, არ მიგვაჩნია სწორიერად. და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ არავითარ ძალადობას ადგილი არ ქონდა. მაგას ამ გამოძიება დაადგენს, იმიტომ რომ ჩვენ გადავეცით ყველა ის ჩანაწერები, კადრები, რაც არსებობს. ნახდათ ზუსტად ვიცი, რომ არავითარი ცეცხლსასროლი იარაღი არ ყოფილა. არავითარ შემთხვევაში ეგ არის ძალიან დიდი ტყუილი. კომპანიაში ამტკიცებენ იმასაც, რომ სოფია მეფარიშვილი დედასთან ერთად იქსორში პროვოკაციის მოსაწყობად მივიდა და შეურაცხყოფა თანამშრომლებს მიაყენა. მათ ამის დამადასტურებელი ვიდეოც მოგვაწოდეს. ლევან ტურძელაძე ამბობს, რომ ინციდენტისას ზიანი კომპანია მათ მიიღო. მისი მტკიცებით გაბრაზებულმა სოფია მეფარიშვილმა კომპანიის მინები ჩამსხვრია. ჩვენი მხრიდანაც აღზრულია სასწრაფო სამართლის საქმე. თანამშრომლები. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოფისი დაზიანებული არის, ჩვენი თანამშრომლები დაზიანებულები არიან, იყო გამოკიდება მუქარა ფიზიკურიც და სიტყვიერიც. სავარაუდო ძალადობის შემსწრე ყველა თვითმხელველი უკვე გამოკითხულია, დაკითხულია დაზარალებული ქალიც. დედაშვილი ახლა იმ მეორე პირის დაკავებასაც ითხოვს, ვინც მათივე მტკიცებით დამფუძნებელთან ერთად მათზე ფიზიკურად იძალადა. ვალერიან კირკიტაძე კი დროებითი მოთავსების იზოლატორში, ბრალის ოფიციალურად წარდგენის მოლოდინშია.